საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შესულ ცვლილებებზე პრეზიდენტის ვეტოს გამო ეხმაურა პრემიერ-მინისტრი. გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ ყველაფერს გააკეთებს, რათა უმრავლესობა დაეთანხმოს ვეტოში გამოთქმულ შენიშვნებს და აღარ იყოს საუბარი მის დაძლევაზე. მთავრობის მეთაურის განმარტებით აღნიშნულ საკითხზე პრეზიდენტთან საუბარი ჰქონდა და შეთანხმდნენ ისეთ მოდელზე, რომელიც სრულ თანხმედრაში იქნება ვენეციის კომისიის მოთხოვნებთან. ჩვენ გვქონდა ძალიან კონსტრუქციული საუბარი ბოლო დღეების განმავლობაში პრეზიდენტთან. მასში ჩართული იყო პარლამენტის თავმჯდომარეც და დეპუტატებიც, რომლებიც უშუალოდ ამ საკითხზე მუშაობდნენ. ეს საუბარი წარმატებით დასრულდა. ჩვენ შევთანხმდით ისეთ მოდელზე, რომელიც სრულ თანხმედრაში იქნება ვენეციის კომისიის მოთხოვნებთან და ამავე დროს გათვალისწინებული იქნება ჩვენი შენიშვნებით. ვფიქრობ, ძალიან კარგი პრეცედენტი შედგა ასეთი კონსტრუქციული დიალოგის. ყველაფერს გავაკეთებ, რომ უმრავლესობა დაეთანხმოს ვეტოში გამოთქმულ შენიშვნებს. აღარ იყოს საუბარი დაძლევაზე და ჩვენ ალბათ პირდაპირ მივიღებთ ამ შენიშვნებს. ვფიქრობ, ეს პრეცედენტი იქნება ძალიან კარგი მაგალითი მომავალში ასეთი კონსტრუქციული დიალოგისთვის. ვიდრე პრეზიდენტი საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შესულ ცვლილებებს ვეტოს დაადებდა, საქართველოში ვიზიტად მყოფ სლოვაკეთის პრეზიდენტთან ერთად სოფელ ბურვალეთში. ხურვალეთში უკაცრავად საოკუპაციო ხაზთან ჩავიდა. ორი ქვეყნის პირველი პირები ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდნენ. გიორგი მარგველაშვილმა ანდრეი კისკას ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე სოფლებში შექმნილი ვითარება გაცნო და მართულ ხელართების მიღმა მოყოლილი საქართველოს მოქალაქეების უფლებების დარღვევის ფაქტებზე გაამახვილა ყურადღება. მინდა მადლობა უთხრა სლოვაკეთის პრეზიდენტს იმისთვის, რომ მობრძანდა აქ და თავისი თვალით ნახა ის ისტორიული უსამართლობა, რაც ხდება საქართველოს მიწაზე და რომელსაც ახორციელებენ ოკუპანტები. და ბუნებრივია, ისევე როგორც დაინგრა სხვა კედლები ევროპაში, როგორც დაინგრა ბერლინის კედელი, ბუნებრივია აი ეს კედელიც დაინგრება და ჩვენ მოგვეცემა შესაძლებობა ჩვენს მოქალაქეებს, იქნებიან ისინი წარმოშობით ეთნიკურად ქართველები თუ ოსები, დავეხმაროთ, გაუწოდოთ მეგობრობის ხელი და გადაუწყვიტოთ ის პრობლემები, რაც აქვს.